Vagzelept temas ucre studiași, pirda pirețași stumartan ertat da obrundit, teatralul universității asociirebuli profesorii, documenturi, kinos mimartule, bis lideri, batoni Vaja, Zubașiuli și Amogu ertat, mogi să nu uit, batu moge, kilocat, Ari motivirebuli ახალგაზრდობა, თუმცა შემიძლია მაინც გამოვხატო ერთგვარი გულისკივილი, რომ ეს მოტივირებული ახალგაზრდობა შედარებით ცოტაა. დამერწმუნეთ, მე საკმაოდ დიდხანს მიწევს ახალგაზრდებთან ყოფნა, როგორც სასწავლო დაწესებულებებში, ასევე ტელევიზიებში, უკვე 98 წლიდან ტელევიზიებში მომიწია მუშაობა და ახალგაზრდა დამწყებ ჟურნალისტებთან და ასე შემდეგ და ამ პერიოდებში აშკარა ცვლილება არის თაობებში, მათ მისწრაფებებში. დადებითი კუთხით ალბათ. დადებითი კუთხით, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ ეტაპზე ცოტა გაურკვევლობაში ჩავარდნენ. სურვილები აქვთ, მისწრაფებები აქვთ და ამ ძალიან ჩქარა მიღწევა უნდათ და არ უნდათ იმ ეტაპების გავლა, რა ეტაპებითაც ამას უნდა მიაღწიო. სხვა არაფერი პრობლემა არ არის. უბრალოდ აი ამ შუალედის გადახტომა უნდათ და მე ვეუბნები თქვენ ძალიან რთულია შუალედი? არა, რთულია თავისთავად ხაზია, ყველა და გასავლელია. ნაბიჯ-ნაბიჯ გასავლელია, ხო? ყველა მასე გავიარეთ და ასე მივდივართ ესაც ჩვენ ცხოვრებაში, რომ თქვენ ნუ გონიათ, რომ როგორც მიეჩვიეთ უკვე ვირტუალურ სამყაროში, როცა ერთი ფაილიდან მეორე ფაილში ყვითავთ და ფოლიანტ ადრესეთი იყო ხოლმე, რომ ფოლიანტები მიფრინავდნენ. აი ასე გადაიტვირთება იოლად, ჩამოიტვირთება თქვენ თავში ცოდნა, თუ არ წაიკითხეთ, თუ არ გაანალიზეთ, თუ არ იაზრებთ და ასე შემდეგ, ხო? Ну, ეს პატარა პრობლემა ნამდვილად არის, მაგრამ საბედნიეროდ მასობრივი არ არის. რა თქმა უნდა, ყოველთვის ასე იყო და ასე იქნება, რომ 10-დან 10-ვე არ იქნება მოტივირებული. მაგრამ ჩემ დროს 10-დან 7 იყო მოტივირებული, 5 ძალიან მოტივირებული, ის 5 მოტივირებული ამ ორსაც იყოლიებდა, ის 3 არამოტივირებული ამათ შორის გარკვეულ შუალედს იჭერდა და ეს ქმნიდა გარკვეულ ატმოსფეროს. ახლა როგორ არის? დღეს ცოტა უკუ ატმოსფეროს. 3 თუ წავიდეს, ალბათ. შეგრძნებები მაქვს, იმიტომ რომ თუ არის 1 ან 2, ეს ვერ ერევა დანარჩენ 10-ს. ანუ აღარ არის მიბაძვის ეტალონის პირიქით, შეიძლება იქით არამოტივირებულებისკენ წავიდნენ. ეს არამოტივირებულებისკენ დიდია. ასევე ჩემი კოლეგებისაგან სმენია სხვა უნივერსიტეტებიდან ეს ზოგადი ტენდენცია, მე ახლა შეიძლება ეს სადავო გახდეს, მაგრამ ჩემი აზრით ასეთი ტენდენცია მეტნაკლებად არის. და ყოველ წელს ხდება მიღება დოკუმენტური კინოს მიმართულებაზე? ისეთ სხვადასხვა დროს სხვანაირად არის, მაგრამ იცით რა, ყოველ წელს მიღება რომ ხდებოდეს, ახლა აღარ ხდება. იყო ერთი პერიოდი, როცა არა, ყოველ წელს არ ხდებოდა, რაღაც შუალედები იყო ყოველთვის. ერთია, ახლა შეიძლება ვინმე თქვას, რომ რა გვინდა ამდენი რეჟისორი, ხო, სადღაც წავიდეს ამდენი რეჟისორი, რადგანაც კინოწარმოება მაინც ძალიან შეზღუდულია. მაგრამ აქ ლაპარაკია უნივერსიტეტისთვის, ეს არის პროფესიის და პროფესიული სკოლის არსებობის განვითარების საშუალება. ახალგაზრდები, რომლებიც დაამთავრებენ, ვინც მოტივირებულია, ის ყოველთვის აღწევს.
gadahedet da qualas sferoshi asia kho datsinaurebuli arian tveni akhalgazdebi rats sheheba pirdapir dokumentur kinos mains aseti tendentsia rom akhalgazdebi modian mat undat kino amitom isini rogor getkhat abareben და არსებითად ასეც არის მნიშვნელობა არა აქვს. იმიტომ რომ საფუძვლები ყველას ერთნაირი აქვს. შემდეგ არის უკვე სპეციფიური მიმართულება. ეს სპეციფიური მიმართულება შეიძლება ცხოვრებისეული პრაქტიკითაც მიიღო და საითაც გასწევს შენი გული, ემოცია, ხედვა, იქით შეგიძლია წახვიდე, მაგრამ დოკუმენტური კინო მაინც რაღაც სხვანაირ რუდუნებას მოითხოვს, სხვანაირ დამოკიდებულებას მოითხოვს. ალბათ ნებისყოფასაც, დიდ ნებისყოფას მოითხოვს და საკმაოდ გარკვეულად ძალიან ფართო მსოფლმხედველობას მოითხოვს. ახალგაზრდებს აშენებთ დოკუმენტური კინო. აშენებთ ის შრომა, რომელიც აქ უნდა ჩადონ. მათ ურჩევნიათ მოიფიქრონ სიუჟეტი, ააგონა ამბავი, გადაიღონეს ამბავი და აი აქედან გამომდინარე მე ვხედავ რომ ნელ-ნელა კინო ზოგადად სოციუმთან დაშორება ხდება ხო დაიწყო ხო და რა შეიძლება მხატვრულ დოკუმენტურ ფილმებს ესეც შედის თქვენი მიმართულების ნაწილია ესეთი ტერმინი მხატვრულ დოკუმენტური ფილმი არ არსებობს ეს მცდარი ტერმინია აა გასაგებია ხო დოკუმენტური ფილმი იგივე მხატვრული ფილმია იმიტომ რომ ის მხატვრულად იგება უბრალოდ მისი მასალა არის ნამდვილი რეალობის ცხოვრებისეული სიტუაციების და ნამდვილი გმირის სახით. დოკუმენტური კინოს გადაღებისას ფაქტობრივი შეცდომა რეჟისორს არ ეპატიება? თუ დასაშვებია. ეხლა ფაქტობრივი შეცდომა არ ვიცი როგორ გითხრათ. აი რაღაც თქვა ეს ხო რეალობა არის, თქვა შეიძლება ისე. შეცდომა მრავალ კუთხიანი არსებობს, ხო? დოკუმენტურ კინოში რეჟისორს არ ეპატიება ეთიკის ნორმების დარღვევა. მაგრამ სხვა დანარჩენი ასპექტები, რა ასპექტით დაინახავს ის ფაქტს მოვლენას? მის გემოვნებაზეა და მისი ეს არ არის საინფორმაციო პროგრამა, სადაც აკრძალულია რაიმე განსხვავებული სუბიექტური დამოკიდებულება ფაქტთან. დოკუმენტური კინო ზუსტადაც რომ სუბიექტური ავტორისეული დამოკიდებულება ფაქტთან და მოვლენასთან. დიახ, ბატონო სახელი დამავალ. ბატონო ვაჟა უკაცრავად. აი საინტერესოა თქვათ ის სტუდენტები ვისაც ეძლევა იმ საშუალება რომ საკურსო სადიპლომო ნამუშევარი შექმნას რითი ინტერესდებიან აი გულწრფელად მაინტერესებს რა აღელვებთ მას თქვათ აი რას ხედავენ დღეს გარშემო ირგვლივ ისეც რაც უნდათ რომ დოკუმენტურად ასახონ და შემდეგ ეს გახდეს თქვათ უფრო ფართო მასებისთვის აი დაგვანახოს რაღაცა თვითონ თუა საინტერესო რეჟისორი ცხადია რომ ჩვენც ვინტერესდებით ხო და რაღაცა მოვლენებს რაც ჩვენს ირგვლივ შეიძლება ხდებოდეს და ვერ ხედავდეთ სულ სხვა გვარად შეგვახედოს რეალურად კინოს მთელი ხიბლი ხო ამაშია რა რა თქმა უნდა მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ გამოგიტყდებით ეგმეც ძალიან მაინტერესებს ჩვენ სავაზობთ ხოლმე თემებს თუ რატომ თემებს მე არავითარ შემთხვევაში არ ვთავაზობ მაგრამ ხანდახან ვნანობ რომ არ ვთავაზობ იმიტომ რომ ხანდახან როდესაც შეთავაზებული თემაა და ვალდებულება შეიძლება იქ რაღაც შეასრულოს მაგრამ მე ჯიუტად ვიბრი იმისათვის რომ მათ თვითონ დაინახონ პრობლემა თვითონ იფიქრონ პრობლემაზე თვითონ გადაწყვიტონ რა სტილით რა სახით რა ესთეტიკით შეიძლება ამ პრობლემის ასახვა ეკრანზე იმიტომ რომ თვითოული საკითხი თვითოული პრობლემა თვითოული გმირი აქ შაბლონები არ არსებობს ის თვითონ კარნახობს იმ სტილს, იმ ესთეტიკას, რა ესთეტიკითაც შეიძლება უკეთესად მოიტანო და გადასცე მაყურებელს. ადვილი გასაგები იყოს მაყურებლისთვის, მისაღები იყოს მაყურებლისთვის ამ გმირის თუ მოვლენის თუ ცხოვრებისეული რეალობის აღქმა. და ხშირად რაღაცები ჩვენს გვერდით არის, ჩვენ დავდივართ ამ რეჟიმში, მით უმეტეს ვერ ვაჩნევთ და დოკუმენტარისტებმა ზუსტად და კინო ზოგადად ისეთ რამეებზე აგვახელინებს თვალს, ისეთ რაღაცებს დაგვანახებს, რაც აგერ ჩვენს გვერდით არის და ჩვენ არც გვიგზნი, არც დაგვინახავს. ან სრულიად სხვანაირ განცდას მიგვაღებინებს იმისას, რასაც ჩვენ გულგრილად უყურებთ. ან ვერ ხვდებით რომ ეს განცდის საგანია და ასე შემდეგ. ეს
რთულია და აი ასე ვაგდებ და მათ თვითონ უნდა იბრძოლონ, მოიპოვონ. ზოგი ახერხებს ამას, ზოგი არ ახერხებს ამას, მაგრამ საბოლოოდ ბოლოში მაინც მოდიან აზე. უბრალოდ ძალიან ახალგაზრდები არიან ამ პროფესიისთვის. ჩვენ ახლა ხშირად ვსაუბრობთ ამაზე, რომ ადრე იყო 25 წლამდე რეჟისურაში ადამიანი, რომ იქნება. მანამდე რაღაც გამოცდილება უნდა ქონდეს. აი მე როდესაც მეოთხე კურსზე სექტემბერში ვხვდები, სულ სხვა ადამიანებს ვხვდები, სულ სხვებს ვტოვებ მესამე კურსზე. ახლა რომელი კურსი ყავთ? მეოთხე კურსზე სულ სხვას ვხვდები და ვეუბნები, ღმერთო, ნეტა ეხლა თქვენ თუნდაც მესამე კურსზე ხვდებოდეთ. ნუ უკეთესი იქნებოდა მეორეზე, აი ასეთები. და ახლა რომელი კურსი ყავთ ბატონო? ეხლა მეოთხეზე გადადიანო. ბოლო კურსი. რამდენ სტუდენტი ყავთ? ეხლა მყავს 3 სტუდენტი. საინტერესოა 3-ვე? კი, ძალიან საინტერესოა. იცით რა, ადრეც ასე იყო, 5 კაცზე მეტი ამ ემაში არ იყო. რაოდენობრივათაც და მათთან სამუშაოთაც ეს ძალიან მოხერხებულია პატარა და მცირე. და ის ზოგადად ქართული კინემატოგრაფის განვითარებაში იყო შეფერხება, ჩვენ ვიცით, ობიექტური მიზეზების გამო, ისტორიული რაღაც პერიპეტიების სრულებების გამო, დოკუმენტურ კინოსაც ალბათ შეეხო, ხო? ეს შეფერხება და მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ესე მგონია რომ დოკუმენტური ფილმის გადაღება გაცილებით იაფი შეიძლება იყოს ფინანსური თვალსაზრისით ვიდრე მხატვრული ფილმის და თქვა ამ კუთხით უფრო ადვილია განვითარება დოკუმენტური კინოსი ვიდრე მხატვრული კინოსი და რა ხდება მაინტერესებს რა თქვა რა წინსულებია მას შემდეგ რაც დაიძრა ზოგადად კინემატოგრაფიის განვითარება იცით რომ არის ეროვნული კინოცენტრი რომელიც მუდმივად აცხადებს კონკურსებს როგორც დოკუმენტურ კინოში ისევე მხატვრულ კინოში. რა თქმა უნდა დოკუმენტური კინო იაფია, იმიტომ რომ აქ არ არის მსახიობის ამის და ბევრი ანუ ხარჯები ნაკლებია. ნაკლებია და ისევე ზრუნავს დოკუმენტური კინოს განვითარებაზე როგორც მხატვრული კინოს განვითარებაზე. უბრალოდ თვითიდღე რაღაცა თითქოს უფრო მატულობს ეს რაოდენობა, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა უფრო მეც ვისურვებდით. რაც მეტია, მეტი გვიდა ხოლმე. ამან განვითარება დაიწყო და პრაქტიკულად ქართულმა კინომ ნულიდან დაიწყო და რაც მთავარია, აი ამ დიდმა წყვეტა მოახდინა ტრადიციაშიც. წყვეტა მოახდინა ბევრ საკითხში და ეხლა ქართული კინო თავიდან იწყებს დაბადებას. ჯერ თავისი თავი მთლად არ უპოვია. არა, ცხადია. რაღაც პირველი ნაბიჯები შეიძლება ითქვას იმ შემიძლია ეს პაუზის შემდეგ ეხა იდგმება. თუმცა აი ასეთ ეპოქაში უკვე ცოტა უფრო ძნელია ისეთ თავისი ინდივიდუალიზმი გამოამჟღავნოს, როგორიც მანამდე ქონდა, რითაც მან დაიმკვიდრა ადგილი სოფლიო კინოში. ბატონო ვაჟა, აი თქვენ საინტერესოა რაზე იმუშავდით? ან იქნება მუშაობთ კიდეც, არ ვიცი, აი დღეს ის თემა, რომელიც თქვა სტუდენტებისგან გაინტერესებთ, აი რა აღელვებთ, რაზე რითი დაინტერესდებოდნენ, თქვენთვის რა არის დღეს ყველაზე აქტუალური, რაზეც თქვათ, თუ კი არ მუშაობთ, სიამოვნებით იმუშავებდით და აი ჩვენ რიგით წევრებს საზოგადოებისა სხვა თვალით და სხვა კუთხით შეგვახედებდით და დაგვანახებდით და აქვე დავამატებ, ბოლო დროს თუ გახსენდებათ რაიმე ესეთი კარგი, მნიშვნელოვანი, რაც ნახეთ დოკუმენტური ფილმი, ნებისმიერ რეჟისორის გადაღებული. ეხლა უცბად პირველი რაც წამომივიდა, ბოლო დროის ძალიან კარგი დოკუმენტური ფილმი, სხვა შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის დოკუმენტური ფილმების სტუდია საკმაოდ საინტერესოდ მუშაობს და იყო ასეთი ფილმი ჭიათურა ბესო გაფრინდაშვილის, ეს იყო სრულიად განსხვავებული ფილმი უკვე დღევანდელ დოკუმენტალისტიკაში, იმიტომ რომ ეს სტუდია გარკვეულ შაბლონებში იყო ჩავარდნილი და შემდეგ დაიწყო გამოსვლა ამ შაბლონ და უცბად დაიბადა ესეთი ორიგინალური ფილმი და ლევან კიტიას გიული ჩოხელი ძალიან ლამაზი პოეტური სათაურიც ქვია, ეხლა უცბად აღარ მახსოვს. აი ეს ორი ფილმი მომივიდა ეხლა უცბად. ძალიან კარგი თურია. ამათ გარდა ბევრი საინტერესო ფილმი არის რა თქმა უნდა. ასევე მინდა მუშაობას მაყურებელს ვეტყვი, ბოდიშ ვიხდი გიორგი, რომ თქვენ ბრძანდებით საზოგადოებრივი მაუწყებელში არქივის ხელმძღვანელი და დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩვენი ტელევიზიის სახელით, აი მჭიდრო თანამშრომლობისთვის ყოველთვის გვეხმარებით ხოლმე და დიდი მადლობა ამისთვის. დიახ. აი რაც შეეხება მე მაინც უბრუნდები იმ შეკითხვას, თქვენ რაზე იმუშავებით, თქვა რა გაღებულთ დღეს, რა სასახავდით? იცი რა, ადამიანია ყოველთვის საინტერესო. და როდესაც არის ადამიანი, იმ ადამიანს ახლავს თავისი გარემო, თავისი ფონი. ამ ადამიანის ფონზე ყველაფერი ჩანს.
teli samparo şeidu de bagamoci. Eftia da mers. Echla rogorgi trat concretul a trazat. Mers mers. Uca gasagem. Mers handahan cu irasii sampil psuirep ce am spus. De. Ai soplist xaura bitchart italian da interesa bule si ujet italian chanda sopa tola es mier mumza de si ujet italian. Da sa interesu ai italian sa interesu filmia ertertit cu aniga da rebuli sa de tola verticalist xaura ba sopa si asa xuli xam. Ei sari sabcata periodi. Etez garet sau brobdita, abzanetru mai ustore dormuz da tianit, le bidan da itzho, soplida nakara halhuma, kalakisken zamuslau, da irai, cu amis mizezit, cu atâta, aiahla bolodros tu gada ghiria, traimem zgausi filmi, da rugurșia da rebdit, mașin del da, hlan del vitare bas. Ara, sam tu harot bolos me filmi, ahar gada miria, bolo filmi esi otmut sta tux metic eli, rodesac, kveranam, se camogrizeba da gapsut kleba da itzho, ai meda gahameli taurma gada vedet, hevsurebi. Meti meu cu filme agar gata miria, imtor om upe sva cutrit zari marta cevi tschoreba, tumca ar mnanob, imtor o covel tut shiragats garko siahlestan konda sakme, mudmivi tsuale badoba da es, aman sakme didi gamut stile ba shemzina, da radshe heba am problema s chemi hedvit, es problema e la mea aravar arts iseti mecnere baș și ceahedul rămâi sam sa chi treb sau lu magram ce mi dacă urmevit ce mi bau șobi dar dacă urmevit în perioada și calacă ma da gansa cu trebuie tvilis ma da iți organ uitare barat o văd tăli samre trebuie la obiecte tvilis și stat tvilis și sirgule unde așa nebuli o regiune și naclebi o samre trebuie la obiecte bună privire am as mușaheli ce de boda tu când ici tundați rustavis metalurgiului carhana horumeți țare velzi așa da da tăli sorat mușaheli ce am uipanesc calhi este hlazog es albat gargoyle shetsdomebi iqo amis dagegmashi tu tskhovrebam titon gamoiqvi arvits ise rogots khevsurebi aqares mtidan da barshi gadmuasakhles da as shemdeg magram fakti ertia ro etqoba televizis shemosvlam transportis ganvitarebam ganatlebis donis atsevam titon gamoiqvi adamianebshi metil tolva urbanuli tskhovrebis stilisaken da meti da meti adamiani daetsapa urbanuli tskhovrebis shinarts tu rogor gitkha ts'es da albat aman gamoiqvia es magram დღევანდელ პირობებში თქვენ იცით რაც გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ ზოგი იძულებით საუბარი სხვა ვითარების შედეგად მაგრამ მომდევნო ეტაპზე უკვე გაჭირვება მაიძულა ხალხი ქალაქში ჩამოსულიყო და აქ კიდევ ახერხებდნენ და სხვა შორის მე მყავს ერთ-ერთი ფილმის გმირი რომელიც დღესაც აი ამ პრობლემით და ამ პრობლემის გადაწყვეტით ცხოვრობს და აი აი იმაზე სიამოვნებით გავაგრძელებდი ფილმის გადაღებას რა იყო მისი ოცნება და რა რეალობაში მოხდა მიუხედავად თავით მაგრამ ფარხმალე არ დაუყრია იბძვის შრომობს და თავისი ახლობლებისთვის იხწვის ესე ვთქვა დიდი მადლობა ბატონო ვაჟა, წარმატებებს გისურვებთ თქვენ, თქვენს სტუდენტებს და იმ აბიტურიენტებს თქვა თქვენც ახლა გვიყურებს ან წელს თუ გაქვთ მიღება? წელს არ გაქვთ. არა ხო, ანუ ვერაფერს ვეტყვით საიმედოს. ვერაფერს ვერ ვეტყვით წელს მომავლისთვის. მომავლისთვის. გამოცდილება შეუძლიათ დააგროვონ და ცოტა. უბრალოდ მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუმარი იყო თეატრალური უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, დოკუმენტური კინოს მიმართულების ლიდერი ბატონი ვაჟა ზუბაშვილი.